გამარჯობა მეგობრებო, ძალიან დამომენატრეთ და ვიცი რომ დავგვიანე ვიდეო, მაგრამ აი ის აქ არის. და სხვა შორს ჩემი მეგობრების ბრალია ვიდეოს ჩავსვამ, სადაც რესტორანში ვიყავი ბათუმში და გადაღება მინდოდა ვიდეოსი, მეთქი მოდი აქ გადავიღებ, იმიტომ რომ ძალიან გამეწალა და აქ მეც გადავიღო და არ გადამაღებინეს, ამიტომ ჩამეშალა. კაი, მაინც ჩემი ბრალია. მოკლედ, დღევანდელი ვიდეო არის უხერხულ მომენტებზე და იმაზე თუ რატომ არ ტეხავს უხერხული მომენტები. და რატომ არ ტეხავს რომ ვიტიროთ ქუჩაში, რატომ არ ტეხავს რომ უცხო ადამიანს რაღაც ვთხოვოთ, რატომ არ ტეხავს როდესაც უარს ვამბობთ ნებისმიერ რაღაცაზე მხოლოდ იმიტომ რომ ცუდად ვართ, რატომ არ ტეხავს იმის თქმა რომ ცუდად ვართ, რატომ არ ტეხავს ცუდად ყოფნა, რატომ არ ტეხავს ტკივილი, რატომ არ ტეხავს რავი, ძალიან ბევრი რამე. ანუ რატომ არ ტეხავს უხერხული მომენტები. ისტორიას მოყვები შარშან, უკვე როდის ვიყავი ლიბანში, აღარ მართ. შარშან როდესაც ვიყავი ლიბანში, ან მოკლედ 5 წელი არაც ვარჯიშობ და შარშან როდესაც ვიყავი ლიბანში, სავარჯიშო დარბაზში ვარ, ჩემთვის ვარჯიშობ რაღაცა. და მოვიდა რაღაც ბიჭი მელაპარაკება ვარჯიშზე, რაღაცას განვიხილავთ. უცებ დავიხარე და თავი მივარტყი შტანგას თუ რაღაცას. ისე მткиოდა ის ძალიან ცუდად ვიყავი, მაგრამ ნაცვლად იმისა რომ აი ესე ვთქარიყო და ვაიმე როგორ მეტკინა და ვაიმე რო ყოფილიყავი. უცებ ეს ავდექი, ეს ბიჭი მეუბნება, ხوار გეტკინა, ცივი რაღაც ხوار მოგიტან რაღაც რა ვიცი. მეთქი არა რა მეტკინა, როგორ გეკადრებ, არაფერი არ მტკენია კარგად. ვარ და ამ დროს თავი მაქე ესე. მეორე დღეს კოპი მქონდა და ძალიან ცუდად ვიყავი, მაგრამ არ შევიმჩნიე. მაგ დროს არ მიფიქრია უხერხულ მომენტებზე და ფიქრობდი იმის რომ აი სირცხვილია, როგორ დააჩვენ ადამიანს რომ ცუდად ხარ, როგორ დააჩვენ ადამიანს რომ გტკივა, ხوارფერი არ ნაკიოდეს და რაღაც. მაგრამ მე ვუყურე ერთ ინტერვიუს ძალიან მაგარი ფსიქოლოგის ჰარვარდის უნივერსიტეტიდან, რომელიც სულ იმას ამბობს რომ რეალურად ჩვენ გვიბეჭდავენ, ანუ მშობლები არ თქოთ რა, უცებად გარემო გვიბეჭდავს იმას რომ აუცილებლად სულ უნდა ვიყოთ კარგად, სულ უნდა ვიყოთ ჯანმრთელად, არაფერი არ უნდა გქკიოდეს, უნდა ვიყოთ ბენიერი, უნდა ვიყოთ კულტურულები, სულ უნდა ვიყოთ იდეალურები, უნდა ვიყოთ ენერგიულები, უნდა ვიყოთ ასეთი, უნდა ვიღიმოდეთ. ცოტა არ უნდა ვიყოთ, არ უნდა ვტიროდეთ, არ უნდა რა ვიცი, ხო? ეს არის სრული სისულელე და ეს ქალი ამბობს რომ თუ მართლა გინდათ რომ ასე იყოთ, მაშინ გამოდის რომ მკვდრეები ხართ, ხო? ანუ მხოლოდ მკვდრეებს შეუძლიათ რომ სულ იყოთ შვიდა და არაფერი არ აწუხებდეთ, ხო ხდებით? და ჩვენ არ გვინდა რომ კუდრები ვიყოთ. შესაბამისად, უნდა მივიღოთ ის ფაქტი, რომ ცუდად ყოფნა არ ტეხავს, ტკივილი არ ტეხავს, ცრემლი არ ტეხავს, დახლილობა არ ტეხავს, ქუჩაში უცხო ადამიანთან მისვლა რაღაცის თხოვნა არ ტეხავს. ხო ხვდებით? ჩემი ეს მაგალითი რატომ მოყავი? რეალურად მე რომ მაშინ შემეჩნია ჩემი ტკივილი, არაფერი ცუდი ამაში არ იქნებოდა, იმიტომ რომ ყველას მიგვირტყია თავი, ფეხი, ყური, ცხვირი, რა ვიცი, ხო? ანუ ყველას გვიტირია, ყველას გვტკენია, ყველანი დავღლილი ვართ. დაფიქრით ხოლმე, როდესაც თავს უხერხულად გრძნობთ. დაფიქრით, სხვა არ მოსვლია ოდესღაც ასეთი უხერხულობა, რის გამო გრძნობთ თავს უხერხულად? ვისთან? ვისაც მსგავსი რა მილიარდჯერ მოსვლია? ოქტავით ეს ვიდეო, ამ ვიდეოს გადაღება ზუსტად იმიტომ მინდოდა რომ ყველანი დავფიქრდეთ, მეც მათ შორის თქვენთან ერთად, რომ რაღაც სისულელეების გამო არ უნდა ვსხუდავდეთ ჩვენ სისუსტეებს, იმიტომ რომ არავინ არ არის ძლიერი და უშიშარი, მუდამ ბედნიერი და მუდამ ენერგიული და მუდამ კარგად და მუდამ იდეალურად. აქ შეიძლება არის ხოლმე წყვილებს შეხედავნეს სურათებს Facebook-ზე და იყვნენ რომ ვაიმე რა კარგი წყვილია და რა სასწაულია და როგორი კარგი ჰარმონიული ურთიერთობა აქვთ და აი მე და შენ რატო არ გვაქვს ეგეთი ურთიერთობა, ნახე ისინი რა ბედნიერად არიან. ისინი ბედნიერად არიან იმიტომ რომ Facebook-ზე არავინ არდებს რომ აი მე და ჩემო ქმარმა შეყვარებულმა დღეს ვიჩხუბეთ და ერთმანეთს ვესროლეთ თეფშები, ხო? არავინ არ იტყვის იმას რომ დღეს ფეხი გავიჭერი და მტკივა და არავინ არ მტკივა, ცუდად ვარ. არავინ არ დაწერს რომ თვიური მაქვს და ვკვდები. არავინ არ დაწერს რომ დახმარება მჭირდება. არაუცილებლად ფინანსური ნებისმიერ სხვას დახმარება და ვინმე რომ დაწერს დახმარება მჭირდება, ადამიანები ეხმარებიან და თქვენ რომ გჭირდება დახმარება, თვლით რომ ვაიმე რა უხერხულია დახმარება, როგორ უნდა ვთხოვო? ვინმეს რაღაცაში, ანუ არ არის აუცილებელი ფინანსური, ხო? ისე გავიმეორებ.
რაღაცაში დახმარება, როგორ ხობო, როგორ გამოვაჩინო, რომ ეს სუსტი ვარ და არ შემიძლია. ანუ მე თუ სახლში რაღაც მაქვს გასარემონტებელი და ვიცი რომ მე მაგას ვერ გავაკეთებ, რატომ არ დათხოვ ჩემს მეგობარს, ანუ მამა ჩემს ან ბიძა ჩემს ან ვიღაცა ქუჩაში კაც, თუ მამა ჩემ და ბიძა ჩემი რუსეთში არის და უთხრა რაცი რა უკაცრავ, ძალიან დიდი ბოდიში, უბრალოდ დახმარება მჭირდება და ვერემდე მეკეთებს, ხომ არ შეგდეთ რომ გამიგეთ. Всё, ту вар ситყვის თქვა, ეს ეგ მისი პრობლემა, უხერხული იმაში რომ თქვენ დახმარების თხოვნაზე უარს იღებთ, არაფერი არ არის. მე მუშავ გაყიდვებში 11 წელია და დამიჯერეთ გაყიდვებში. აა დღეში ვიღებთ 100 უარს და არ ტეხავს. აა იმიტომ რომ მან არ უნდა გავლოთ, არ უნდა თქვათ რომ აი იმ უცხო ადამიანმა რა იფიქრა ჩემზე. რა თქვენი საქმეა, რა იფიქრა თქვენზე იმ უცხო ადამიანმა? თქვენ ცუდი რამეს თქოთ, თქვენ თქოთ აი ჩემ მეგობარი მიდი დანაჰა და მოკალი. ხო, ეგ ხო სისულელია, ეგეთი რამე არ გითხოვეთ, ხო? შეიძლება თქვენ თქოთ რამე ძალიან ჩვეულებრივი. მაგალითად, ანუ მე ხშირად მჭერს ეგ რაღაცა და ამიტომ მინდა რომ თქვენც გაგიზიაროთ და ერთად ვიფიქროთ ამაზე და ერთად ვებრძოლოთ ამ სიტუაციას, იმიტომ რომ რეალურად პასუხი ვიპოვე, მაგრამ მოქმედებაში ხშირად მჭერს ხოლმე. უკვე ძალიან ბევრი რამის თქმა არ მეხერხულება, ძალიან ბევრი რამის გამოჩენა არ მეხერხულება, მაგრამ არის რაღაცები, რაც მაგალითად მაქვს წელის პრობლემა და როდესაც მიდიო ჩემს ექიმთან და როდესაც მიდიო მასაჟზე, ჩემ მასაჟისტი მეუბნება რომ მე ხო მოგირჩინე ხო აღარ გტკიოდა და უცებ რატო აქტკიოდა. მე თქვი, რა ვიცი, ლიფტიდან ტაქსამდე მივიტანე 10 კილო რაღაც ჩანთები მქონდა. და რა კაცები არიყვნენ, მანდ რომ დაქმარებოდნენ? ვინმე არიყო რომ დაქმარებოდა? და მე ვთქვი, ხო რეალურად იმ ორ წუთში, როცა მე ლიფტიდან მანქანამდე მივიტანე 10 კილოიანი ჩანთები, ჩემი წელი მოკვდა, რასაც თქვია. და მეორე დღეს ლიფტს ავდიოდი და მივედი მასაჟზე, რომელზეც ერთი კვირის წინ ვიყავ. ჩემთვის არ შეება 3 კილოზე მეტის თრევა და მაინც გავაკეთე ეგ, იმიტომ რომ ვაი მე უხერხულობა ვინმე რომ კაცებს რო თხოვო. რატო უხერხულობა? ან ხო ხდებით საერთოდ არის? კიდევ ერთი რამ, რის გამოც ადამიანები უხერხულოდ გრძნობენ ხოლმე თავს, არის ფული. რატომ უნდა გრძნობდე თავს? ცუდად იმის გამო, რომ გუშინ ქონდა ცოტა მეტი ფული, დღეს გაქვს ნაკლები და ხვალ შეიძლება ისე ცოტა მეტი ქონდეს. რატომ უნდა გრძნობდე თავს უხერხულად დღეს ხვების წინ? რატომ უნდა გრძნობდე თავს უხერხულად შენი მეგობრების წინ, რომლებსაც ბავშვობიდან იცნობ? და რომლებიც გეუგებატიჟებიან, წამოდი კაფეში წავდეთ ან სადღაც და იგონებ რაღაც სხვა მიზეს. ოღონდ არ თქვა, რომ მაგალითად დღეს ნაკლები ფული მოქვს და დღეს არ შემიძლია რომ ესა თუ ის გავაკეთე, ხო? ძალიან ჩვეულებრივი ამბავი, ანუ ყველას ხო, ანუ ფული არის რაღაც მუდმივი ერთეული, რომელიც სულ გვაქვს. ხო, ყოველთვის სხვადასხვა რაოდენობა გვაქვს, ან არც დროს არ ან საერთოდ არ გვაქვს და ეს არის ჩვეულებრივი ამბავი და ეს მოსვლია ყველა ადამიანს. მილიარდერები, ადამიანები, რომლებიც დღეს სოფლიო სკოლაზე მდიდარი ადამიანები არიან, მათაც კი ქონიათ ცხოვრებაში მომენტები, როდესაც გუშინ თუ ქონდა 10 მილიარდი, დღეს აქვს 0 და პლუს მინუსებში არის ბალებში. რატომ? იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, ეს არის ცხოვრება. ეს უნდა მივიღოთ ისე როგორც არის და არ ტეხავს, რომ მე თუ გუშინ კარგი შემოსავალი მქონდა, დღეს ცოტა მაქვს, ვთქვა რომ იცი რა, დღეს ფული არ მაქვს, შესაბამისად შენ თერთად კაფეში ვერ წამოვალ. ასევე არ ტეხავს ის, რომ მე თუ მაგალითად გუშინ მუშავდი ძალიან ძალიან მაგარ სამსახურში, ძალიან კარგი პირობებით, ძალიან მაგარი ხელფასით და უცებ დღეს არ მაქვს სამსახური ხვალზე, გმაზეკ, არ ტეხავს რომ მე მომიწიოს უფრო დაბალ ანაზღაურებად სამსახურში წასვლა. კი, რა თქმა უნდა, ვიგრძნობ თავს შინაგანად ცუდად, მაგრამ სხვების წინ ეს არ უნდა იყოს უხერხული. რა უნდა თქვას იმ ადამიანმა? კი, თქვათ თავის დაას ან ოჯახის წევრს იყოს, რომ იცი რა, ვიქტორიას წინა თვეში სამაგარი სამსახური ქონდა, მაგრამ აი დღეს მუშაობს რავი მაღაზიაში. პირველ რიგში ვისი რა საქმეა, სად მუშაობ? მეორეც ეგ ერთეული ადამიანების მოსაზრება ფეხებზე უნდა გვეკიდოს. და მესამე, მაგათ უეჭველი თვითონ, ან მაგათ ნაცნობს, ან სხვა ახლობელს, ან მეგობარს, ქონიათ შემთხვევა, როდესაც მოუწიათ ასე ცხოვრება, თუნდაც დროულად, დროებით. ხო, შესაბამისად, არაფერი არ ტეხავს უხერხულობა ფულის პონჩი, არ ტეხავს. თუნდაც შემდეგ რამე რაც არ ტეხავს, არის როდესაც რაღაცას არასწორად ვიტყვით. მაგალითად, ადრე იყო ისეთი ვლოგერებში, სოფლიოდან ტოპ ვლოგერებში იყო ესე თემა, რომ ვიდეოში ყოველთვის სწორად ამბობდნენ ყველაფერს. შეცნობას არ ნახავდი, უხერხულ მომენტებს არ ნახავდი. დღეს რას ხედავთ? ვლოგერები უხერხულ მომენტებს ჭრიან და ცალკე ვიდეოდებენ. ვლოგერები
ინტერვიუზე რომ არიან სადმე ან თვითონ თავიანთ ვიდეოს იღებენ, რამე რომ ეშლებათ, აღარ შლიანი მომენტს აღარ იღებენ კადრიდან. იმიტომ ეს არის ჩვეულებრივი მოვლენა, აი წეღანაც აიხლას რო თქვი, დროულად, დროებითის ნაცვლად. მაგრამ არ მაინტერესებს, ანუ კი შეიძლება ვიღაცამ დამიწერს კომენტარი, რომ აი ლაპარაკი ცარიცი და რატომ იღებ ვიდეოს. არ მაინტერესებს. იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ იმ ადამიანსაც კი, რომელიც მე ამ კომენტარს დამიწერს, ქონია ცხოვრებაში უხერხული მომენტი, როდესაც რაღაც არასწორად უთქვამს. და ამაში ცუდი არაფერი არ არის, ამაში საშინელი არაფერი არ არის. შეგამოსად მეგობრებო, ნუ იგრძნობთ თავს უხერხულად ისეთი რაღაცების გამო, რაც ყველას გვემართება. და რა არის ეგეთი რაღაცები? ყველაფერი, იმიტომ რომ ყველაფერი ყველას გვემართება. ასევე უხერხული არის ხოლმე ადამიანებისთვის იმის თქმა, რომ მაგალითად ურთიერთობებში მეორე მხარე დაშორდა. და ხშირად ამის გამო ადამიანები ამბობენ, რომ რო ეკითხა ვინ ვის დაშორდა, ჯერ ეგ რა კითხვა, რა მნიშვნელობა დაშორდა და დაშორდა, მაგრამ ვინ ვის დაშორდა, შენ თუ ის და ისიც რომ დაშორებულიყო, ეს ადამიანი თქვის მე დავშორდი. ხო ხდებით? ანუ ძალიან ჩვეულებრივი მოვლენაა, როდესაც ვიღაცა დაშორდება. თითქმის ყველა ადამიანს ქონია ეს მომენტი, რომ მეორე მხარე დაშორებოდა. ზოგს არ ქონია, მაგრამ მე განიშნავს იმას, რომ ის ნაცნობს დედას და ძმას, ბიძაშვილს, რავი, არ ქონია ეგეთ მომენტი. ეგ არის ძალიან ჩვეულებრივი. არტეხავს ვიღაც რომ დაქშორდება, არტეხავს ცხოვრება. ვერ შეეწყოთ ერთმანეთს, მორჩა, ანუ არ ინგრევა მაგის სამყარო. მოკლედ. მეგობრებო, ხალხო, მომავალო მეგობრებო, ნაცნობებო, რავი, ყველანი მიყვარხართ და ყველას მოგიწოდებთ, რომ ნუ იგრძნობთ თავს უხერხულად სისულელეების გამო. ნუ იგრძნობთ თავს უხერხულად ისეთი რაღაცისას, რაც ყველას მოგსვლია და როგორც უკვე თქვი, ყველაფერი ყველას მოგსვლია. ხარს გიჭერთ ყველნაირად. არაფერს არ ნერვიულობთ. უწარმატებულეს ცხოვრებას გისურვებთ. ყველაფერი აქ სრულდებათ, რაც გინდათ და ნუ იქნებით უხერხულად. ბაკა.